მოგესალმებით, თქვენ უყურებთ სამხრეთის კარიბჭის გადაცემა მეურნეს. მე მისი წამყვანი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ერთ-ერთ წარმატებულ ცხრების ფერმაში, რომლის მეპატრონიც ბატონი არკადი გოგოლაძეა. ამართლებს თუ არა სამცხე-ჯავახეთში მეცხვარეობა, ბატონი არკადი, ამის შესახებ თავად გვესაუბრება. მოგესალმებით ბატონო არკადი, მადლობა რომ გვმასპინძლობთ. მოდი მადლობა. მაყურებელს მოუყვეთ როგორ დაიწყეთ მეცხვარეობა. Ну, პირველ რიგში მოგესალმები მაყურებელს, პირველ რიგში მოგესალმები თქვენ შემოგარგებო. Ну, ჩვენ დაიწყეთ მეცხვარეობა გვინდოდა შევიკრიბეთ ასეთი როგორც თქვა სამ მეგობრები, ახლობლები. გვინდოდა გაკეთება მეცხვარეობა, მაგრამ არ ქონდა. დაიწყეთ სულ რაღაც კოოპერატივის თავრობა, როგორც კი დაიწყო კოოპერატივის ასე რომ თქვა ჩამოყალიბება საქართველოს მასშტაბით. ჩვენს ერთ-ერთი პირველი კოოპერატივი ვიყავით, 65 ვიყავით პირველ ეტაპზე, რომელიც გადმოგვცეს ჩვენ სტატუსი. დაიწყეთ 65 სულით დაფინანსება მოიპოვით ასე რომ თქვა გრანტით, RDI-ის დახმარებით. რომლებმაც დიდი დახმარება გაგვიწიეს, 65 სული დედასულით დაგვაფინანსეს, ასე რომ ვთქვათ. და ამის შემდეგ უკვე გავიდა წელწადი და 9 თვე. და უკვე ყავს წარმატებული მეცხვარეობას კი ვითვლებით 270 დედა ცხვარი ყავს, ასე რომ ვთქვათ. ეს უკვე წარმატება იმისათვის, რომ ჩვენ დავამატეთ ჩვენი რაღაცეები, ბაზრობაზე გოგი გადავცვალეთ, ზოგი ვიყიდეთ, ზოგი რაღაცა და გავხადით ამხდენი სული. ეს არის ძალიან წარმატებული დარგი მეცხვარეობა, ასე რომ ვთქვათ, საქართველოში მინაიდან ოდითგანვე ახალციხის რაიონში სოფელ მინაძეს ჩვენ სადაც ვართ, აქ იდგა ასე ძველი როგორ ვთქვათ, ძველიდან 1000 სული ცხვარი იდგა ამ ადგილას. ყვაყოფილები ვართ. ხო, თიახ, მოვლელი საკვაოს, დასაქმებული საკვაოს თანამშრომლები თავიდან ჩვენ მთელი წელწადნახევარი ჩვენ თვითონ შრომობდით. ეხლაც ვეცვლებით ერთმანეთს, რიგრიგობით დავდივართ ოჩერეთში. რა ჯიში ცხვარი ყავს? ეს არის თუშური ცხვარი. უბრალოდ მესხეჯავახეთში ჯიში არის თუშური. მაგრამ ასე რომ ვთქვა, გადატირებულია მესხეჯავახეთში, დიახ. ეხლა ისე რომ ვთქვა, რომ გაუჭირდა იმ მაგალითად გოგაშნიდან ჩამოყვანა ახალხელაქის რაიონიდან ახალციხეში არ გაჭირებია, ადაპტაცია ძალიან კარგად გაიარა ჩვენი დახმარებით. იგივე აცრებით, იგივე რაღაც რაღაცები და ნუ ასე რომ ვთქვა, გავამართლა. ჩვენ რისკზე წავედით, გავაკეთეთ ის რაც გვინდოდა და ეხლა უკვე ვენდობთ ჩვენ საქმეს და ხო შრომას უყურებთ რელანე და წავედით გავამრავლოთ და გავამრავლოთ. ფიქრობთ გავრავლებაზე. Ну, ასე რომ ვთქვა, სხვა ჯიში სხვას არ ყიდულობთ. ჩვენი სხვარი გვინდა გავამრავლოთ და გავამრავლოთ და გავამრავლოთ, იმიტომ რომ ხების ყავთ, ხო? დიახ, ხების ყავს, ერთი 30 სულამდე ხა ყავს, რომლებსაც ეხლა უკვე წვედით კიდევაც, მაწონსაც ვაკეთეთ, ყველსაც ვაკეთეთ ხებისგან. Ну, ჯიშიანი ხები ყავს, ტყუპების დედები არიან, ასე რომ ვთქვა. 15-დან უკვე 9 ტყუპი ყავს. ეხლა ვაწოვეთ ამას ხებს. დედამისებს აღარ უყარ და უშვებთ ხებს, ხებს ვაწოვეთ. აი, მაგალითად ეს ბატკანი არის. სულ რაღაც ორი კვირის ემჩნევათ. ну деда карги ყავს რძე კარგი აქვს არის ну кай ჯიში ცხვარი кай ჯიში ცხბატკი მომავალი кай აქვს ასე რომ ვთქვათ დანიშ ეს გაიყიდება შეიძლება ეს ეხლა ამ პატარას არ გავყიდი ჩვენ იმიტომ სანამ ხუთი თვის არ გახდება ჩვენ ну პატარა ბატკნების გაყიდო მაინც ესეთი ასე რომ ვთქვათ რა то ჩვენ უკვე დიდი პირველი პარტიის ბატკნები გაიყავყიდეთ ეს მეორე დოლი ხო ეს უკვე მეორე დოლი აი პატარას რო ხედავთ ეს არის უკვე მეორე დოლი მეცხვარეობის ესეთ რომ ვთქვათ პირველი დოლი გაიყიდა ადგილობრივ ბაზარზე, ადგილობრივ მოსახლეობაშიც. Ну, ჩამოსული ხალხიც ეხლა უკვე რეკლამა თავისთავად გაკეთდა. ჩვენ უკვე იანვარში და ზაფხულის პერიოდში ქონდა 500 პრესი თივა შევაჭარეთ, რომ ზლიერი ცხვარი ყოლოდა. არ დავინანეს თივას, არ დავინანეს ქერიც, არ დავინანეს და ამიტომ ეს შედეგია იმ მოვლის მეორე დოლის ნამატის, ასე რომ ვთქვათ. რეალიზაცია არ გიჭირს. რეალიზაცია ასე რომ ვთქვათ, არ გიჭირს. იმიტომ არ გიჭირს, რომ ეს დალოცული არის ბარაქიანი მოდგმის ცხვარია, ცხვარი საერთოდ. უფალი ღმერთის გამობუზებული ცხვარი და აღდგომა იქნება, გიორგობა იქნება, მარიომა იქნება, უკვე იცია ბაზარზე შეიძლება აღარც გავდივართ, ასე რომ ვთქვათ, რა, ადგილზე გავარ და თუ რაღაცა ისეთი რაღაცა, უკვე ბაზარზე მე გავდივართ და და ბატკნებს ყიდით, თქვათ, კიდევ არის რეალიზაცია საკეთება. Ну, ხო, ჩვენ რეალიზაციას ვაკეთებთ, აი, ადგილზე ხორცის რეალიზაციას ვაკეთებთ, ეგრევე ცოცხლათას ბატკნებს. დიახ, კი, აი, რომ მოვიდეს ადამიანი, კლიენტი, ასე რომ ვთქვათ, შემიკვეთოს, რომ ამდენი კილოანი მინდა, ამდენი მინდა, ამისთვის მინდა, შემიძლია გავატყავო, ჩამოყიდო და მივართო თავის როგორც ჭირდება მას. მატყლის რეალიზაციაზე. Ну, მატყლის რეალიზაციაზე ძალიან, ძალიან ცუდა თავართ, ასე რომ ვთქვათ, მატყლი აღარავის აღარ ჭირდება. მაქვს ტონამდე მატყლი. სულ რაღაც 3 გაპარსვის მატყლი მაქვს. ტონამდე იქნება. ვერ გაგვისაღებია. ამიტომ მოვიფიქრეთ ჩვენ რაღაც ახლა პროექტებში მივიღეთ მონაწილეობა. ასე რომ ვთქვათ, მეორე ეტაპზე გადასულები ვართ. ეს არის სახელმწიფო პროგრამა. სახელმწიფო პროგრამა ის 5000-იანების რაღაც მცირე მეწარმეობა. კი ბატონო.
გადავედით მაგის მეორე ეტაპზე, გასაუბრებას გავიარეთ, იმედი გვაქვს რომ მოვიპოვებთ ამ დაფინანსებასაც და მე რაღარ გაგვიჭირდება ჩვენ ამ ატყლის გასაღება, რეალიზაცია. ვინაიდან ჩვენ უკვე ჩვენი დანადგარი გვექნება და ამ ატყლს გადავამუშავებთ იმისათვის რომ სუფთა უკვე გამზადებული, ეხლა ადამიანი გლეხი იმით და გლეხია თუ ჩამოსულია ვიღაც მატყლი ჭირდება, არ ჭირდება, ეტო მაგას დიდი შრომა ჭირდება, რომ აი გააწეწოს, გარეცხოს, ასე რომ თქვა და ეხლა ჩვენ რომ გადავამუშავებს, გამზადებულს რომ მივაწოდოთ პროდუქციას, მე ვფიქრობთ რომ უკვე მოგება იქნება. რა არის მაგასეთ ეს? Ну, ეხლა დღეს ნუ მაგის ხელსაწყო ჩვენი მონაცემებით, ასე რომ ვთქვათ, თურქეთის ბაზარზე, სტამბულის ბაზარზე მოპოვებული გვაქვს ჩვენ უკვე ეს, ასე რომ ვთქვათ, კანალი $4,500 ჯდება ერთი დანადგარი. Ну, ორი დანადგარი გვინდა ჩვენ გამრეცხი და დამცეჩი. ხო და მაგისათვის უკვე გვაქვს ყველაფერი გავლილი, პირველი ეტაპის, მეორე ეტაპის, მესამე ეტაპს ველოდებით ახლა და აუ შემედია რომ მოგეხმარებიან და რაც გავიკეთებ. წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. ანუ არკადი, ცხვარი არის სპეციფიკური მოვლის საგანი. გაფასვა ჭირდება, დრო ჭირდება, რომ შეერჩიო. როგორ ახერხებთ, საიდან სწავლობთ ამ ყველაფერს და როგორ სპარსავთ ხოლმე მოგო? მე მაგალითად ცხოვრებაში არ გამეპარსა ეს ცხვარი. აჰა. პირველი გაპარსვის დრო რო ქონდა, მოიხმარეთ მეზობლები, მეგობრები, ახლობლები, გამოცდილი ხალხი, უმფროსები. და კიდან რო უყურეთ როგორ სპარს, როგორ პარსავდნენ ერთ ჩვენ და მე იმის შემდეგ უკვე ჩვენს გავიერეთ ნელა დღეში ახლა ისინი პარსავდნენ რაც 50 სულამდე ჩვენ რაღაც 15-დან და ახლა უკვე კი გადავასწარეთ მაგესას მასტერები გავხდით ასე რომ თქვათ. აი წება მუცლიდან ასე რომ თქვათ. ასე. აი პარსავს მას მნიშვნელობა საიდან დავიწყოთ? აუცილებლად, იმიტომ აქვს მნიშვნელობა რომ ცხვარი ახლა წევს ზურგზე. რომელსაც არ აქვს დისკომფორტს არ უქმნის. არს კივა, ასე რომ გადააბრუნო ახლა მაინც მუცელზე წובה აქედან ზურგინა ხოვერ დაიწყებ. ამიტომ ვიწყებ მუცლიდან. ეს არის რომელიც აქ ეხევა ძირითადად ტკიპა, კერდი საერთოდ არის ცხვრის ერთადერთი ძლიერი ორგანო, სადაც მკერდს ძალიან აქვს. იმაში ტალახში მატყლს ახლა თავისებურად ტალახი ეხევა, ჭუჭი ეხევა. და ამას თალკე აგროვებენ აკა. Ну, ეხლა ეს აი რომელსაც მე ვაკეთებ ეხლა. აჰა. აი ეს პატარ-პატარა ნაჭრებს. ჩვენ არ ვიყენებთ ეხლა ამას. მუცლის მხარე მაინც არის, რომ ტალახთან ახლოს არის, მიდორში ჭუჭიანდება. აი ზურგი მხარე შეხედავთ, რომ სუფთაა უფრო, ვიდრე ძირი მხარე. ამიტომ ეს სულ რაღაც 0.1 რაღაცა გრამებს, აი ეს რაც ნახეთ, ამას აღარ ვიყენებთ. ვიწყებთ ეხლა რომ აი კლიენტის აი მატყლი რომ შევთავაზოთ, მე რომ დამჭირდეს, ვიწყებ აი ამ ხრიდან უკვე გაპარსოს და ზურგის მატყლს რომელიც არის ნუ აგიგეთ ჩვენი დიდი წინაპრებისგან დანატოვარის ვიცით რომ ზურგის მატყლი და გაზაფხულის მატყლი მატყლისა უფრო კარგია ვიდრე შემოდგომის. არის მატყლი რომელიც გამოიყენება სასაბნეთ, არის მატყლი გამოიყენება რომელიც არის მაგალითად აი ლეიბებისთვის რო გავთქვა. დია, საბნის მატყლი ჭირდება, საბნის მატყლი უფრო როგორც რა მე არა ვარ იმის არც მატყლი შემიკერი, არც შემიკერი, სპეციალისტი არ ვარ, მაგრამ როგორც ვიცი, ნუ რა შექონდა შემთხვევა რამდენიმე სულის მატყლი გავყიდეთ ჩვენ და მოვიდნენ და გთხოვეს რომ ზურგის მატყლი ჭირდება ბატკნის ოღონდ შემოდგომის, გვინდა აი გაზაფხულის. ჩვენ ხეთ საცაკი გვა გაზაფხულზე რომელსაც პარსავთ. საცაკი გვა შენახული შემოდგომაზე რომელსაც პარსავთ. საცაკი გვა შენახული. ის ნაწარმს რაც შეეხება. Ну, ზის ნაწარმს შემოკარგო ჩვენ ხეთ რო გითხრა რო აი მასიურად წვლილი ცხვარს და ყელს ვაკეთებ და ყელზე ვმუშაობთ. მუშაობთ ჩარშან, პირველ წელს ყელს გავაკეთეთ. 13-14 ლარად გავყიდეთ. მქონდა მაგის კლიენტურაც ყავდა. მაგრამ წელს ხარ რომ შევხედეთ რომ უკვე მეორე დოლზე გადავიდეთ, ბატკანი უფრო მომგებიანი გამოვიდა, ვინაიდან რომ გერჩინა რომ ცხრისთვის უფრო მეტი საკვები გვეჭმია ზამთრისთვის, რომ ვიდრე გვეწველა, გერჩინა რომ მეორე დოლზე გაგვიშო და ეხლა უკვე მეორე დოლი 40 ბატკანი ყავს მეორე დოლისთვის. რა ხნისაა ესა? 3 დღის. 3 დღეში მაგხელა გახდა, გაიზარდა. ამ ხელა იყო ჯიპში ხავდა რომ მოიყვანა. არაც უკვე გაიზარდა. რა დაავადებები არსებობს? თება ძირითადად ეხლა ცხვარში ეხლა არის თურქული დაავადება. არსებობს ნაბარევი, ასე რომ თქვა, ნაბარევი ქვია. აი სიცხეში რაღაც 30 გრადუსზე ვით უკვე ცხვარი სიცხე, თუ ცხვარი სიცხეს ვერ იტანს. ამიტომ ყველა ოჩერეში წყემსი ვიცმინდის სამლები ხელში გვაქვს. მაგის ძირითადი სიმპტომებია არ ჭამა, არ შეჭამს. კუჭის აშლა სიცხეს ვერ იტანს და მე რაი წამლები ხელით აგო. კი ბატონო. Ну ჩვენ ახლა ეს არის ნაბარევის წამალი.
ამას ქვია ყიდულობთ ადგილობრივ მაღაზიაში. ანუ ხელმისაწვდომია. ხელმისაწვდომი გააჩნია, ხელმისაწვდომია. კეთდება 50 კილოზე 1 გრამი. Ну ту პირველ და თუ თავი დავე შეხედა უკვე დაავადებულს უკვე ცოტა მეტი უნდა. არის ხა დაავადებები, რომელსაც ხა ჩვენ ჩავატარეთ დაახლოებით ჭიაზე გვაქვს ჩატარებული, ჭირზე გვაქვს ჩატარებული, თურქულზე გვაქვს ჩატარებული. აცრებს გულისხმობთ. ეხლა ისეთი წამოვიდა რომ თუ არ აცერი, ეხლა ისეთი ავატყუფა, აი მაგალითად შარშან აგე ადგილო ჩვენ საძოვარზე ყავდათ კახეთიდან ჩამოყვანილი დაავადებული ცხვარი, აგრეთ წოდებული ორფოლოს როგეძახით, დაახლოებით 1000 სულამდე. ჩვენ მაგას ვერ მივეკარეთ, იმიტომ რომ გითხეს თუ დაავადებული ცხვარი ას ინფორმაციებისგან გავიგეთ. ჩვენს მართლაც არ მიგვიყვანია იმ ცხოვრება, მაგრამ მაინც იყო რაღაცები ჩვენთან, ერთი ორი შემთხვევა. და უკვე რო ვიცოდით რომ ის დაავადებული ცხვარი იყო, თავი სათანადო წამლებით მომზადებულები ვიყავით, ნაბარებზე გავუკეთეთ, ბრაზოტი ეგეთი დაავადება, როგორც მაგას ქვია, როგორც ემკარი ცხრის, საქონლეშიც არის ემკარი. მაგაზეს გავაკეთეთ აცრები და ასე რომ ვთქვათ, დანაკარგი რაღაც მინიმუმამდე დავიყვანეთ, რაღაც 0.1 რაღაცა კი ქონდა დანაკარგი, მაგრამ ნუ 0.1 რაღაცა. ბატონო არგატი, მათ ვისაც სურს ბედი სადოს მეცხვარეობაში და დაიწყოს გააკეთოს ეს ხრების ფერმა. Ну ჩვენ კეთილი, ჩვენ შეთავაზეთ ასე რომ ვთქვათ. Ну ადგილ მეზობლებს თქვენ შეიძლება შემოკარგებო, შემოიყვანეთ აგე ჩვენ ძირითა საქმე ჩვენ ვაკეთებთ. Урчел, ну гарискон დაიწყო ეს საქმე, ჩვენს თავიდან არ გვეგონა რომ ესეთი ну შრომატევადი კია ეს საქმე, მაგრამ ну შრომლად არაფერი არ გამოდის. მე თუ მაუდი წეცად ნახევარი რომ ეს ჩვენ თუ აგვედგინა და გაგვეზარდა და იმას არ დაჭირდება მაგდენი ხარ, იმიტომ რომ უკვე აგერ ვარ და ვეტყვით რომ ეს ესია, სამალი გავუკეთე, ზნესი გავუკეთე, აგ გარეკე იქ, იმიტომ რომ სიცხეში სხვაგან უნდა გარეკო, სიგრილო იქნება სხვაგან უნდა გარეკო, ცხარი ნაზი არსება ასე რომ ვთქვათ რა. ვერიტას ახლა რაღაც, იმიტომ რომ სიცხე არის მისი ერთადერთი ასე რომ ვთქვათ, აი ტკივილი რა. მოღრულულამეჩი და ჰაერიანამეჩი, აი ცოცხლობს ესე რომ ვთქვათ რა, გაუში მოხეტიალია საერთოდ, ცხარი არის მოხეტიალე. გაუში წავიდეს იზო საჭმარას. სიცხე როგორც კი მოვა, სიცხისგან იყო ზუსტად რომ ჩვენ შაშა რამოდენიმე დანაკარგი ქონდა და ახალ დაწყებებს არ გაუჭირდება, წამალი ვიცით, ნევსი ვიცით, დავეხმარები და ხო მონდომებამ თავარი ასე რომ თქვა ძალიან ხო მოაგროვონ და გარისკონ. ნახონ აი როგორ ჩვენ ახლა 5 ადამიანი ვართ ახლა ამ კოოპერატივში, სურვილი ვახსნათ 500 ზედა ყავდეს, ეგ იქნება ჩვენი წარმატება. ჯერ წარმატებულად არ ვითვლი ჩვენ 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 თავებს. მე კიდე დიდ წარმატებებს გისურვებთ და ძალიან დიდი მადლობა. მას პინცლეთ. დავამშვიდობოთ ჩვენს მაყურებელს. ეს იყო სამხრეთის კარიბჭის გადაცემა მეორნე, ჩვენ ცხრების მოვლის შესახებ საუბრობდით და გამშვიდობებით მომავალ გადაცემამდე ნახვამდის.